ეს ფრანგი პიანისტი პასკალ ნემიროვსკია, მსოფლიოში ცნობილი მუსიკალური ფესტივალის ინტერნეიშნალ პიანო მასტერსის დამფუძნებელი. ახლა ის ახალგაზრდა შემსრულებლებს უსმენს, მაგრამ რამდენიმე კი ფესტივალის მასტერკლასებისთვის სტიპენდიას მოიპოვებს. 21-28 ივლისს თბილისი ინტერნეიშნალ პიანო მასტერსის ფესტივალს უმასპინძლებს. ამ ერთი კვირის განმავლობაში კი ახალგაზრდა შემსრულებლებისთვის მასტერკლასები და კონკურსი ჩატარდება. როგორ გადაწყდა ფესტივალის თბილისში ჩატარება? ამის შესახებ პასკალ ნემიროვსკი გვიყვება. ყოველთვის ვოცნებობდი ახალგაზრდა მუსიკოსების გარემოცვაში ყოფნაზე. ამ ფესტივალს კი ამის გაკეთება ნამდვილად შეეძლო კონკურსების, მასტერკლასებისა და არაჩვეულებრივი პედაგოგების ჩამოყვანის საშუალებით. გასულ წელს ფესტივალი ვენაში ჩატარდა. ახლა კი ჩვენ თბილისში ვართ. ჩემმა ყოფილმა სტუდენტმა ლუის შვიცგებელმა დავით ალადაშვილი გამაცნო. ისინი ჯულიარდში ერთად სწავლობდნენ. ჩვენ ვისაუბრეთ და სწორედ აქ დაიბადა იდეა, რომ ფესტივალი საქართველოსიც გაგვემართა. ამ ამბავს დიდი ენთუზიაზმით ვფუყურებ, რადგან საქართველო ძალიან შთამაგონებელი ადგილია. ეს ქვეყანა ძალიან დიდი მუსიკალური კულტურის პატრონია. But in Georgia what I feel it's absolutely such an inspiring place. ფესტივალზე მასტერკლასებს ჩაატარებენ ცნობილი პიანისტები: ლიზ დე სალი, პასკალ ნემიროვსკი, ლუი შვიცგებელი, მიშელ ბეროფი და ბევრი სხვა. პიანისტი და ინტერნეიშნალ პიანო მასტერსის ფესტივალის გენერალური მენეჯერი დავით ალადაშვილი ამბობს, რომ მასტერკლასებში მონაწილეობა ახალგაზრდა შემსრულებლებისთვის დიდი გამოცდილება იქნება. მართლაც განსაკუთრებული მოვლენა ელოდება თბილისს. 21-დან 28 ივლისის ჩათვლით თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში მსოფლიოს წამყვანი მუსიკოსები შეიკრიბებიან იმისათვის, რომ გაუზიარონ თავიანთი გამოცდილება ინტენსიური მასტერკლასების ფორმატში ახალგაზრდა მუსიკოსებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს შეიძლება გახდეს უკვე სამუდამოდ თბილისში ამ არაჩვეულებრივი ფესტივალის ბაზა, ერგვარი ჰაბი, იმისათვის, რომ სწორედ აი 12 მართლაც დიდი ვარსკვლავი პიანისტი, რომელიც ყოველდღე თავად არის სცენაზე, ახლა ჩამოვა თბილისში. ერთკვირიანი მასტერკლასების შემდეგ ჩატარდება კონკურსი, რომელში გამარჯვებული შემსრულებლებიც სოლო და სიმფონიური პროგრამით გალა კონცერტზე წარსდგებიან. როგორც ფესტივალის დამფუძნებელი პასკალ ნემიროვსკი ამბობს, ეს დღეები მათ მთელი ცხოვრების განმავლობაში ემახსოვრებათ.